კომპანია Apple ახალი MacBook-ის პრეზენტაციით ცდილობს აჯობოს საკუთარ MacBook-ი არის მოდელებს, ამიტომ მისი ახალი ქმნილება არის მაქსიმალურად მსუბუქი და თხელი. Როგორც კომპანიაში ამტკიცებენ, მათ შეძლეს შეექმნათ მომავლის ნოუთბუქი და მაინც რაცვლილებები შეეხო ახალ MacBook-ს. Უპირველეს ყოვლისა ღირს აღნიშნოთ მისი 12 ინჩიანი IPS ეკრანი 178 გრადუსის ხედვის კუთხით. Მისი გარჩევადობა გაიზარდა და შეადგენს 2004 1440 პიქსელზე ფორმატით 16:10-დან. ასევე აუცილებლად აღსანიშნავია ისიც, რომ მიუხედავად მისი გარჩევადობის გაზრდისა, იგი არათუ მეტ ენერგიას მოიხმარს, არამედ პირიქით. იგი მოიხმარს 30%-ით ნაკლებ ენერგიას MacBook Pro-ს Retina დისპლეისთან შედარებით. მეორე სიახლეს წარმოადგენს განახლებული სრული ზომის კლავიატურა. Apple აღნიშნავს, რომ კლავიატურაზე მუშაობა პრაქტიკულად მოუხდათ ნულიდან, რომ ამ ლეპტოპის პატარა თხელსივრცეში მოეთავსებინათ იგი. Აქ ყველა კლავიშს აქვს საკუთარი შუქდიოდური განათება. ისინი ამბობენ, რომ განათების LED სისტემა გამართლებულია ენერგიის მოხმარების კუთხითაც. Კიდევ ერთი სიახლე გახლავთ მოცულობითი სენსორული პანელი Force Touch, რომელიც ახდენს დაწოლის ძალის რეგისტრირებას. Ახლა ის თითქმის არ ჩადის დაჭერისას, მაგრამ შეხების შეგრძნებისთვის მასში გათვალისწინებულია განსაკუთრებული ტაქტილური გადაცემა. ერთ-ერთი საბაზისო განსხვავება არის ის, რომ ლეპტოპს აქვს 14 ნანომეტრიანი Intel Core M Broadwell-ის თაობის პროცესორი, ინტეგრირებული გრაფიკით Intel HD 5300, რომელსაც გააჩნია დაბალი ენერგომოხმარება. Maximaluri kompakturobistvis, an sada da eleganturi dizaynistvis Apple-მა საკუთარ ლეპტოპს მოაშორა თითქმის ყველა სახის შემაერთებელი პორტები. Კომპანიის განცხადებით, ისინი ფსონს უსადენო კავშირს ზედებენ. Მის დიზაინში კომპანია მოათავსა სიმეტრიული ფორმის USB-C პორტი. Მისი საშუალებით სტანდარტული USB მოწყობილობების დასაერთებლად დაგჭირდებათ ან გადამყვანი ან ახალი მოწყობილობები ანალოგიური პორტით. ასევე თვალშისაცემით ცვლილებაა ისიც, რომ Apple-მა უარი თქვა ხელსახურავზე მანათობელი ლოგოს განთავსებაზეც. მოწყობილობა ხელმისაწვდომია სამი ფერით: ნაცრისფერი, ოქროსფერი და ვერცხლისფერი. გაყიდვაში სიახლე 10 აპრილიდან ჩაეშვება. ორბირთვიანი პროცესორი Intel Core M სიხშირით 1.1 GHz, 8 GB-იანი ოპერატიული მეხსიერება და 256 GB SSD მყარი მეხსიერება. ამ მოდიფიკაციით ახალი MacBook-ი ამერიკელ მყიდველს $1300 დაუჯდება.